ორდენს. გუშინ საგამომაღალფლო ცენტრ ლანგეიჩში რიგით მეორე ვირტუალური შეხვედრა ამერიკაში მცხოვრებ ქართველ ემიგრანტებთან გაიმართა. დარბაზში მოიწყო პირდაპირი ჩართვა ამერიკიდან ნიუ-იორკში მყოფ ქართველ სპორტსმენებთან გიორგი მაჩაბელსა და ანტონ ჟღამაძესთან. გიორგი მაჩაბელი შოტოკან კარატე-დოში საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი, საერთაშორისო ტურნირების გამარჯვებული და სამგზის მსოფლიოს ჩემპიონია. ანტონ ჟღამაძე კი ევროპისა და საქართველოს მრავალგზის ჩემპიონია. საღამოზე ნაჩვენები იყო ქართველი სპორტსმენების წარმატების ამსახველი ვიდეო მასალები. ჩვენ წარვადგინეთ ჩვენი კარატისტები, რომლებიც მოღვაწეობენ ნიუ-იორკში. ეს არის ანტონ ჟღამაძე და გიორგი მაჩაბელი. ძალიან წარმატებულები არიან იქ. სამწუხაროდ ბევრმა ალბათ არ იცის მათ შესახებ აქ და მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იყო როგორც ჩვენი სტუდენტებისთვის, მოწვეული სტუმრებისთვის. დღევანდელი საღამო საკმაოდ მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ საზოგადოებამ უნდა იცოდეს იმ წარმატებული სპორტსმენების, წარმატებული ქართველების შესახებ, რომლებიც მოღვაწეობენ უცხო ქვეყანაში და იქ წარმოაჩენენ თავის.